for a lifetime of action in this place. So the interest comes from supporting New York, when she was attending the New York today, moving forward with higher caliber and use our schedule for the 19th of May. Ეს გახლავთ მომდევნო რაუნდის მოსამზადებელი წინასწარი მოლაპარაკებები, როგორც წესი ეს იმართება ხოლმე რაუნდების წინ. ბუნებრივია, ერთ-ერთი მთავარი თემა გახლავთ ოკუპირებული ხაზის გასწვრივ შექმნილი სიტუაცია. მოგეხსენებათ, რომ ბოლო ხანს ძალიან გახშირდა ადამიანების უკანონო დაკავება, ეგრეთ წოდებულ ჯონ ჯოლის მოკრეფის სეზონთან დაკავშირებით. ჩვენ ქონდა ძალიან სერიოზული საუბარი ამ საკითხზე, დეტალურად ფაქტობრივი მასალა წარუდგინე თანათავმჯდომარეებს და ბუნებრივია მათ მოთხოვეთ, რომ განსაკუთრებული ზომები იქნას მიღებული, რათა თავიდან ავიცილოთ მსგავსი სახის დაკავებები, რასაც ადგილი აქვს ოკუპირებული ხაზის გასწვრივ. ბუნებრივია, ირღვევა ადამიანთა ფუნდამენტური უფლება, თავისუფალი გადაადგილების უფლება. მოგეხსენებათ, ეს არის ტერიტორიები, რომელიც ოკუპირებული არის და იქ რუსეთის საოკუპაციო ჯარების მიერ ხდება ამ ადამიანების ბევრ ხშირ შემთხვევაში უკანონო დაკავება. ამიტომ აუცილებელია, რომ გააქტიურებულ იქნას ჟენევის თანათავმჯდომარეების მექანიზმი. მათ ჩემი ინფორმაციით უახლოეს დღეებში ექნება შეხვედრა, ცხინვალში ექნება შეხვედრა ასევე რუსეთის საოკუპაციო ნაწილის წარმომადგენლებთან და ბუნებრივია მათ მოთხოვეთ, რომ ძალიან კაცრად დაისვას ეს საკითხი, რათა იქნას თავიდან აცილებული ყოველგვარი ესეთი დაკავება. დღეს განხილეთ აბსოლუტურად ყველა მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ზოგადად გასხოვმე ჟენევის დისკუსიების დღის წესრიგში, როგორც უსაფრთხოების ისე ჰუმანიტარული თვალსაზრისით, განსაკუთრებულად პრიორიტეტულად და მწვავე ჩვენი მხრიდან დაისვა ამ ბოლო დროს გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვის ფაქტები, კერძოდ ჩვენი მოქალაქეების დაკავების ფაქტები, რომელთა ნაწილი ისევ იმყოფება ცხინვალის იზოლატორში. ეს უკავშირდება ეგრეთ წოდებული ჯონჯოლის სეზონს, როგორც იცით, და ყოველწლიურად ოკუპაციის პირობებში ხდება ათობით მოქალაქის დაკავება საოკუპაციო ძალის მიერ, შემდგომ მათი გადაყვანა ცხინვალის იზოლატორში და გარკვეული საფასურის ჯარიმის დაკისრების მერე ხდება მათი გათავისუფლება. ეს ჯარიმა ამ ოჯახებისათვის არის საკმაოდ დიდი ტვირთი. ჩვენისიც ვიცით და დღეს თანათავმჯდომარეებს უთხარით ამის შესახებ, რომ ადამიანები ფაქტობრივად საკუთარი რისკის ფასად, იმისათვის რომ ოჯახებისათვის დამატებითი შემოსავალი მოიპოვონ, მაინც მიდიან მცენარის შესაგროვებლად, რაც მათთვის არის მნიშვნელოვანი. და ამიტომ ვითხოვეთ ის, რომ ამ ვიზიტის ფარგლებში, თქვენიცით, რომ ისინი თბილისის გარდა ასევე სტუმრობენ სოხუმს და ცხინვალს, რომ ეს განსაკუთრებით მწვავედ დააყენონ ეს საკითხი. და გარდა იმისა, რომ ეს დაკავებები არ უღვევს საერთოდ საერთაშორისო სამართლის და ჰუმანიტარულ სამართალს, მათ უზღუდავს ადამიანის უფლებებს, არის ძალიან მწვავე ჰუმანიტარული თემაც. აქედან გამომდინარე, ვთხოვეთ მათ რეაგირება ძალიან მკვეთრად ამ საკითხის დასმა უკვე შეხვედრებზე, რომელიც მათ ექნებათ, იმ მოთხოვნით, რომ შეწყდეს სამპირების დაკავება.